იმის საშუალება მე მინდა ძალიან დიდი საყვედური უთხრა აზიის განვითარების ბანკს, ვინაიდან ზუსტად აზიის განვითარების ბანკი არის ის ბანკი, რომელმაც ელექტრომობილზე 2%-იანი სესხი უნდა მისცეს კომპანიებს, რომელიც აკეთებს ტაქსის კომპანია რო კეთდება. ამიტომ ძალიან დიდ საყვედურს ვეუბნები აზიის განვითარების ბანკს, იმიტომ რომ მათ მარტო აინტერესებს თვითონ რომ გამდიდრდნენ, თუ არა და ხალხს რაღაც ხელი შეუწყონ. თქვენ ხო გიწერიათ პირდაპირ საბუთში რომ თუ იქნება ელექტრომობილი, მიეცით 2%-ში. ეს ეწერია მთელ მსოფლიოში და თქვენ რა გჭირთ ვერ ხვდები. ამიტომ ცოტა ხელი შეწყობა უნდა ამ ტაქსის მძღოლებს და მე რო ვიყო მე ორშაბათს რომ მოვიდი ორშაბათს სამშაბათს ესე იქნება დამერწმუნდეთ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ გიწერია თქვენ რომ უნდა დაეხმაროთ ხალხს. მარტო ის კი არ არის ბანკმა ბანკს მისცეს ფული და მე გააპროცენტონ 15%-ად და 20-ად. აი მოდი შეხედეთ ეს უშუალოდ არის პირადად ჩემი ავტომობილი, დღეს უკვე დავამთავროთ ამის რაღაცები გავუკეთეთ. როგორია კოტე? რა სიტყვი? აი ჩაანაცვლა თუ არა ყველა კამრი. და მოიწიეთ. დავждეთ. და ყველას დღეს აინტერესებს ერთი რამ. ეს დაჯექით ბიჭებო. უყურე კოტე. დათო ზვიადი, მერაბი, ხვალიდან ძალიან ბევრი მომხმარებელი მოვა და ჩვენ ამ ავტომობილს მივცემთ 600 კილომეტრიანს, რომელსაც ყველაფერი აქვს, 610 კილომეტრს გადის. ამ ავტომობილს ჩვენ მივცემთ დაახლოებით 19,900-ად. აი ამ ფაში ელექტრომობილი ესეთი საქართველოში კი არა მთელი თვითონ ჩინეთში ღირს, თვითონ ჩინეთში 34,000 დოლარი ღირს. უყურე როგორ არის. ეს არის ჩინეთის სახელმწიფოს გაკეთებული ავტომობილი და მე გეუბნებით 5 წელიწადში, ბიჭებო, 5 წელიწადში საქართველოში კი არა, ნახევარ მსოფლიოზე მეტში მხოლოდ ჩინეთში აწყობილი მანქანა იქნება. ეს ავტომობილები, რომელსაც ჩვენ ხედავთ, BYD, ორი დიდი ქარხანა გაკეთდა თურქეთში. აი ახლა უკვე ორი დიდი ქარხანა გააკეთდა მერაბი თურქეთში. წარმოიდგინე და თურქეთში მთლიანად არის 70-80 ავტოქარხანა. ჩვენ მაინც გავაკეთებთ ერთ ავტოქარხანას და ორს. ახლა კიდე რისი თქმა მინდა ბიჭებო.